საქართველოს თანაინვესტირების ფონდის პროექტის მტკვარი ჰესის ფარგლებში საქართველოში Double Shield TBM-ით გაყვანილი ყველაზე გრძელი და დიდი დიამეტრის მქონე გვირაბის ექსკავაცია დასრულებულია. მტკვარი ჰესის ჯამური დადგმული სიმძლავრე 53 მეგავატია, ელექტროენერგიის საშუალო წლიური გამომუშავება კი 251,500,000 კილოვატ-საათი. რაც 2019 წლის მონაცემებით საქართველოს მთლიანი ელექტროენერგიის მოხმარების თითქმის 2%-ია. პროექტის ინვესტიციების ჯამური მოცულობა 157 მილიონი დოლარი გახლავთ და მისი პროექტის დასრულება ძალიან მასშტაბურის ტექნოლოგიურად ინჟინერული თვალსაზრისით ერთგვარად საგანმანათლებლოც 2021 წელს იგეგმება. რაც შეეხება ცალკე აღებული თანადაფინანსების კომპონენტებს, TBC-ის აი მთლიან 252 მილიონიან სასესხო თანამონაწილეობით ზოგადად ენერგოსექტორში 515 მილიონი დოლარის ინვესტიცია არის განხორციელებული. აქ დომინაციაშია TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის ამონარიდი ვნახეთ, სხვათა შორის გოგა თხელიძის, სადაც საუბრობს აღნიშნული სექტორის განვითარების ხელშეწყობაზე, როგორც TBC ბანკისთვის სტრატეგიულ მიმართულებაზე. არც ჩვენ ვართ უყურადღებო ამ თემის მიმართ, ჩვენ მაყურებელმა იცის, რომ BMG-ის მიმართება ენერგოპროექტებთან დაკავშირებით საკმაოდ აქტიური, ამიტომ არავის გაუკვირდება თუ ამ სტუდიაში ხშირად ნახავთ ენერგეტიკოსებს, ენერგოკომპანიებს, საინვესტიციო კომპანიებს და ბანკებს, ვისი დაფინანსების სხვადასხვა ფორმით და მონაწილეობითაც სხვადასხვა ენერგოპროექტის მშენებლობა ხდება. დღესაც სტუმრიანობა გვაქვს საქმიან დილაში და მასპინძლობთ ირაკლი დიასამიძეს, TBC ბანკის ენერგეტიკის სექტორის ხელმძღვანელს და ცოტნე ებრაელიძეს, საქართველოს თანაინვესტირების ფონდის აღმასრულებელ დირექტორს. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პროექტი არის საკმაოდ მასშტაბური, საკმაოდ მსხვილი და საინტერესო იმ შედეგით, რაც მან უნდა მისცეს საქართველოს ენერგეტიკას. მაგრამ მე მინდა დავიწყო იმ დაფინანსებით და თანამონაწილეობით TBC როგორ აღმოჩნდა ყველაფერთან. მართალია თქვენ ძალიან ბევრი მიმართულებით აქტიურობთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ სექტორის მიმართ თქვენი ინტერესი რას უყურებს და ამ კონკრეტული პროექტის მიმართ რა აქტივობა გქონდათ აი ამ ნაწილით გახსნათ. ისტორიულად ენერგეტიკის სექტორის ფინანსირება ჩვენს ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრიორიტეტული იყო და საკმაოდ ბევრი პროექტი დააფინანსეს ამ პერიოდში და ახლობთ 23 პროექტის ფინანსირება მოხდა და გრძელდება დღეისთვის, საიდანაც 13 უკვე წარმატებით ოპერირებს და 10 დეველოპმენტის სხვადასხვა სტადიაზეა და ვფიქრობთ, რომ საკმაოდ დიდი წვლილი შეგვაქვს ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობის მნიშვნელოვანი პროექტების განვითარებაში. TBC ეს ასე ვთქვათ განახლებადი ენერგიის წყაროების ფინანსირებაში ლიდერი პოზიცია უკავია. ჩვენ განგვასხვავებს ასევე ის, რომ ყავს ცალკე გამოყოფილი სპეციალური გუნდი, რომელიც კონკრეტულად ამ მიმართულებით მუშაობს და გაერთიანებულია შიგნით პროფესიონალები არა მხოლოდ ფინანსური კუთხით, არამედ ტექნიკური ნაწილით, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ პროექტი დავფარავთ კომპლექსურად. თავიდან ბოლომდე, ხო, აი დაწყებიდან ბოლომდე მთელ პერიოდზე. რაც შეეხება ამ პროექტს, მტკვარი ჰესის თანაინვესტირების ფონდთან ჩვენ სტრატეგიული ურთიერთობებით ძალიან ბევრ სხვადასხვა მიმართულებით მუშაობთ. მტკვარი ჰესი ჩვენთვისაც და კომპანიას რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც დიდ წვლილს შეიტანს ჩვენ დამოუკიდებლობაში. ჩვენ თავიდან გვერდში ვედექით ამ პროექტს და წარმოადგენს ყველაზე მსხვილ პროექტს ამ სექტორში, რომელიც ლოკალური ბანკის მიერ ფინანსირდება და ძალიან მოხარული ვართ, რომ ეს მნიშვნელოვანი ეტაპი, როგორც არის გვირაბის გათხრის სამუშაოები წარმატებით დასრულდა. ამ პროექტის მიმდინარეობაზე შეიძლება თუ არა საუბარი, ანუ TBC ექსკლუზიური დაფინანსებელია ბანკების მხრიდან, ხო? ლოკალური ბანკების მხრიდან TBC აფინანსებს. საუბარი არის და განიხილება ეს პროექტი დასინდიცირდება ლოკალურ ბანკებთანაც შემოიყვანთ, მათ რა თქმა უნდა ლიდში, ასე ვთქვათ, აი პროექტის განვითარებაში თავიდანვე იყო და ეხაც არის TBC ბანკი. სანამ ცოტნესთან გადავინაცვლებთ, ირაკლი ახსენეთ, რომ აი მთელ სურათს უყურებთ იმ თქვენი სპეციალისტებიდან გამომდინარე, რომელიც არ არიან მარტო რისკების თუ სხვადასხვა მიმართულების შემფასებლები. მტკვარი ჰესი ჯერ კიდევ 2014 წლიდან მოყოლებული ალბათ რა მიზიდულობას წარმოადგენდა ბანკისთვის, საიმისოთ რომ თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება, მაშინ მონაწილეობა მიიღოთ. იყო თუ არა ფინანსურის გარდა სხვა ტიპის კომპონენტი, რამაც პოზიტიურად განგაწყოთ იმ პერიოდში. საკმაოდ საინტერესო პროექტი იყო თავიდან, მსხვილი მასშტაბური კომპლექსური პროექტი, რომელიც ძალიან გვაინტერესებდა. ადგილმდებარეობიდან გამომდინარე მისი გარემოსთან არანაირად ვთქვათ რაღაცა პრობლემებთან დაკავშირებით რო არ ქონდა და შესაბამისად საინტერესო იყო თავიდანვე, ანუ ვთქვათ არა მარტო ფინანსური ნაწილით, კომპლექსური პროექტი იყო და გვაინტერესებდა ამ პროექტში მივიღოთ თანამონაწილეობა. რეალურად მე მინდა მაყურებელს უთხრა და ეხლა გადავინაცვლებთ უკვე საუბრით ცოტნე ებრაელიძესთან, რომელიც თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელს წარმოადგენს, ის რაც არ თქმულა მტკვარი ჰესთან დაკავშირებით და ფონდის მონაწილეობაზე, ეს ხო რეალურად გაჩერებული
გაჩერებული პროექტი, კი ბატონო, რომელიც რაც რთულ უპერსპექტივო პროექტებში გადიოდა 2013-14 წლებში თუ არ ვწდები რაც მახსოვს და სწორედ ამ პერიოდში მისი 100% გამოისყიდა უკვე თანაინვესტირების ფონდმა, შედგა ნასყიდობა, შედგა და გადაკეთა მთლიანად ხედვა ყველაფრიდან გამომდინარე და ის ფინანსურად მიმზიდველი გახდა ინვესტორებისთვის და მასში ძალიან ბევრი ადგილობრივი და უფრო მეტი საერთაშორისო მონაწილე ჩაერთო. ცოდნა პირველი ესეთი კითხვა, იყო თუ არა სრულად შეკრული გუნდი იმ დროისთვისვე ამ პერიოდში, როცა ჯერ კიდე გიორგი ბაჩიაშვილი ხელმძღვანელობდა თანაინვესტირების ფონდს, გულისხმობ, რომ ესეთი ის არის, როგორ გითხრა, პალიტრა, იქ ენერგონია, ფერია, ეს თქვა ქართულ კომპანიებს რაც ეხება, აშკარად ჩანს ავსტრიული წარმომავლობის ორიგინალური ტექნოლოგიები, გერმანელების ჩართულობა, უკრჰიდროენერგო, ანუ ძალიან ბევრი ესეთი საინტერესო მოთამაშეები შეიკრა. თავიდანვე ესე შეიკრა ეს ამბავი თუ აი ცოტა ისტორიული ისტორიულად შეხო ეტაპობრივად მოხდა სხვა კომპანიების ჩართვა. პროექტი თვითონ ჰიდროენერგოს ეკუთვნოდა და თავიდან მათი გაკეთებული იყო, მაგრამ შემდგომ უკვე სხვა სპეციალისტების ჩართვაც გახდა საჭირო, იმიტომ რომ და ის დაპაუზებული იყო იმ პერიოდში. იმ პერიოდში კი ბატონო, რაღაც პერიოდი დაპაუზებული იყო, რაღაც სირთულეებიც იყო ბევრი ამ პროექტში, იმიტომ რომ ტექნიკურად საკმაოდ რთული პროექტი არის. მოგეხსენებათ, რომ ეს გაყვანილი იყო კლდოვანი გრუნტისთვის განკუთვნილი სპეციალური გვირაბგამყვანი მანქანით და ანუ ესეთი ტიპის პროექტებისთვის, ანუ ყველაზე უფრო დიდი დიამეტრის და გრძელი გვირაბი არის საქართველოში, რაც მანამდე გაკეთებულა და არ იყო იქ მარტივი გეოლოგია და საკმაოდ ტექნიკურად რთულად გასაკეთებელი პროექტი იყო და სწორედ ამიტომაც გახდა საჭირო, რომ ბევრი სპეციალისტი ჩართულიყო, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოელი და რაც თავარია და სტუდიაში მანამდე საუბრობდით. რომ ბევრი ძალიან დიდი გამოცდილება შევიძინეთ ყველა ამ პროექტით, ანუ ვინც ამ პროექტში მონაწილეობდა, როგორც თქვა, თანაინვესტირების ფონდმა, ბანკმა, ასევე უშუალოდ სამშენებლო კომპანიებმა, რომლებიც ამაში ჩართულები იყვნენ და ეს გამოცდილება მე მომავალში დაგვეხმარება კიდე ახალი პროექტების წარმატებით განხორციელებაში დარწმუნებული ვარ. რა ჩაიბარეთ და დღეს სადამდე მოხვდით? დღეს რა ეტაპზეა ეს პროექტი? აი ეს ვადებშიც როგორც მიდის რა ნაწილამდე ხართ მისულები და 2021 წელს როცა შორს არ არის ეს პერიოდი, ერთი წელია დარჩენილი ფაქტობრივად. სად არის დღეს პროექტი და რას უყურებს ვადების ნაწილში? იმიტომ რომ სირთულეები ახსენეთ, რასაც ხშირად მოყვება ხოლმე, მათ შორის იგივე ვადებში გადახედვა ამ პროექტის ბოლომდე მიყვანისა. დღეს სად არის თქო ეს პროექტი? დღეს ფაქტობრივად ბოლო ეტაპზე გადავედით, ანუ ყველაზე ხანგრძლივი პერიოდი იყო სწორედ გვირაბის გაყვანა, გვირაბის გათხრა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გვირაბის გაყვანა ბოლომდე ჯერ არ არის დასრულებული, იქ დარჩენილი არის კიდე გვირაბის მოსახვის სამუშაოები და მთელი რიგი სამუშაოები, თუმცა სამუშაოების დაახლოებით 80% უკვე შესრულებული არის და ყველაზე უფრო რთული ნაწილი სამუშაოების ამოიწურა, კი ბატონო და სადღაც წელიწად ნახევარი არის დარჩენილი, უფრო ვარაუდობთ, რომ 2021 წლის ბოლოს მოხდება გაშვება, იმიტომ რომ ჯერ მთელი ეს სამუშაოები უნდა შესრულდეს, მერე არის ტესტირების ხანგრძლივი პერიოდი და მხოლოდ ამის შემდეგ მოხდება უკვე ჰესის სრული ამუშავება. მე ვახსენე, რომ ელექტროგენერაციის 2%-ის გამომუშავება შეუძლია, მაგრამ რას გვაძლევს ენერგეტიკული მიმართულებით ეს პროექტი დასრულების შემდეგ? რა შედეგი უნდა მოგვცეს და ფონდი რას აპირებს მასთან დაკავშირებით მომავალში? გააგრძელებს მართვას, იქნება რაიმე სხვა გეგმით, თქვათ, არის თუ არ განხილვაში, რომ თქვათ გასხვისდეს ან გადაეცეს, აი 2021 წლის მერე რა იქნება და რას მოგვცემს ეს პროექტი? კი ბატონო, ანუ რაც შეხება პროექტს, ანუ ყველა ესეთი პროექტი არის კიდევ ერთი ნაბიჯი მისკენ, რომ საქართველოს იყოს ენერგეტიკულად დამოუკიდებელი და უზრუნველყოფილი, ასე ვთქვათ რა, იმიტომ რომ სრული დამოუკიდებლობის მიღწევა საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ყოველწლიურად ძალიან იზრდება მოხმარება ელექტროენერგიის და უკვე ის რესურსი, რაც ჩვენ გაგვაჩნია, ადრე თქვენ ამ რესურსს ამოწურავთ და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინვესტიციები ჩაიდოს ელექტროენერგიის მიმართულებით, იგივე თქვათ ჰესების მიმართულებით, რომ 5-6-10 წლის მერე კონდეს საკმარისი ელექტროენერგიის წარმოების საშუალება და სიმძლავრეები ქვეყნის შიგნით.
რაც შეეხება თანაინვესტირების ფონდის გეგმებს პროექტთან მიმართებაში, ანუ ზოგადად ნებისმიერი საინვესტიციო ფონდის ნებისმიერი საინვესტიციო ფონდის გეგმა ყოველთვის არის ის, რომ ჯერ უნდა გააკეთოს პროექტი და შემდეგ უნდა გამოვიდეს პროექტიდან და ფული დაუბრუნოს ინვესტორებს. ანუ ყველა საინვესტიციო ფონდი ესე მუშაობს, ანუ ახალი არავისთვის არ არის და ანუ შესაბამისად აქაც ანალოგიური გეგმა გვაქვს, რომ რაღაცა ეტაპამდე პროექტს მივიყვანთ, ვაჩვენებთ ინვესტორებს ამ პროექტის პოტენციალს და მე ნახავთ დაინტერესებულ მხარეს, რომელიც შეიძენს. ორი კითხვა გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ხშირად არ ხართ ენერგოპროექტებიდან, რას გამოყოფთ კიდე თანაინვესტირების ფონდის პორტფელიდან, კი ბატონო, ამ ეტაპზე ხა კვარიხის გარდა ორი დიდი პროექტი გვაქვს. ერთი არის ლენტეხის პროექტი, რომელიც ანუ ადრე ცნობილი იყო როგორც ცხენისწყლის ჰესების კასკადის სახელით. ამ პროექტმა შეიცვალა გარკვეული ტექნიკური პარამეტრები. ადრე ოდნავ უფრო დიდი იყო ეს პროექტი, სადაც 350 მეგავატამდე იყო და დაახლოებით 200 მეგავატამდე ჩამოვიდა, უფრო სწორად 192 მეგავატი არის და ამ პროექტს ჩვენ ვახორციელებთ ძალიან დიდი კორეული კომპანიის პარტნიორობით, ეს არის KHMP, მსხვილესი კორეული კომპანია, რომელსაც როგორც ჰიდრო, ასევე ატომური ელექტროსადგურებიც აქვს კორეაში და მათ გამოთქვეს ამ პროექტში მონაწილეობის სურვილი. ჩაერთნენ, შარშან გავაფორმეთ მათთან მემორანდუმი და ჩვენი მონაწილეობა პრინციპში ანუ მინორიტარის სახით იქნება, სადაც 10% გვექნება ამ პროექტში და ძირითადი წამყვანი როლი მათ ექნებათ და ანუ ეხლა მიმდინარეობს ასე ვთქვათ პროექტირების ეტაპი. რაღაც გარკვეული პარამეტრები მათ უკვე შეცვალეს პროექტში, უფრო ეფექტური გახადეს პროექტი და გამომუშავებული სიმძლავრით 4-ჯერ მეტია ვიდრე მტკვარი. კი, 4-ჯერ მეტია ვიდრე მტკვარი. საკმაოდ დიდი პროექტია. მეორე პროექტი, ეგეც უნდა გვითხრათ. მეორე პროექტი ეს არის ონი. დიახ, ანუ ეს არის ფერთან ერთად ვახორციელებთ, ანუ მანდაც მინორიტარები ვართ, პრინციპში, ანუ ფერი იქნება ძირითადი პარტნიორი, ფერი ასევე ჩვენი პარტნიორი იყო მტკვარი ჰესზე და ეხლა მოგძებთ მუშაობას, ანუ საკმაოდ წარმატებით ვიმუშავეთ და საშუალო ის გვირაბ გამყვანი მანქანა, რომელიც მტკვარზე იყო გამოყენებული, მე შემდეგ გადაინაცვლებს ონზე და კი ბატონო და ონზე გააგრძელებს სამუშაოს. ანუ ვიტოვებთ. დიამეტრი მთხოველზე შეიძლება. ხო, ბევრი საკმაოდ იშვიათია. ეს ერთ-ერთი უნიკალური ტექნოლოგიებთაგანია, რომელიც მე როგორც ვიცი, ამის პრეცედენტი არც არსებობდა. საქართველოში იყო პრეცედენტი, უბრალოდ ანუ ამ სიგრძის და სიგანის არ ყოფილა ჯერ კი. მაგრამ ისე 1600 სიგრძე და 6 მეტრი არის დიამეტრი. დიახ. კარგი. და ცოტნე თქვენთან ბოლო კითხვა შემდეგია. ეს იყო ენერგოპროექტები, რომელიც თქვენ დაამატეთ კვარი ჰესის თემას. 2020 წელი თანაინვესტირების ფონდისთვის მისი პროექტებიდან გამომდინარე, რას აღნიშნავდით, რომელიც შეგიძლიათ გამომდინარე იქიდან წელს თქვენი პირველი ეთერია საქმიანობაში? 2020 წელსაც შეეხება, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი წელია, ანუ პირველი ძალიან კარგი რომ ამით დაიწყო და გვირაბიდან გამოსვლა შევძელით, მაგრამ ამის გარდა აღსანიშნავი იქნება იმით, რომ წელს იხსნება სასტუმრო აქსის ტაუერში და ანუ წლის ბოლომდე აქსის ტაუერსი ბოლომდე გაიხსნება, ანუ ყველა თავისი ფუნქციით. მოგესალმებით, ეხა იქ ფუნქციონირებს სავაჭრო ფართების ნაწილი, საოფისე ფართების ნაწილი და პარკინგის ნაწილი, ასევე საცხოვრებლები არის დასრულებული, მაგრამ წლის ბოლომდე მთლიანად პროექტი დასრულდება და ნუ საკმაოდ მასშტაბური პროექტი არის, რაღაც 100,000 კვადრატული მეტრი არის და ძალიან მრავალფუნქციური არის და მგონია რომ ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი შენობა შეემატება ქალაქს ამით წლის ბოლოს. ასევე შემოდგომაზე სრულდება თავისუფლების მოედანზე მშენებარე სასტუმრო. ეს არის luxury collection-ის ბრენდის ქვეშ, ეს არის Marriott-ის უმაღლესი კატეგორიის ბრენდი luxury collection-ი და luxury collection-ის ბრენდის ქვეშ გაიხსნება პარაგრაფ luxury collection-ი თავისუფლების მოედანზე შემოდგომაზე. ყოფილი კავშირის შენობას და ქალაქს შეემატება ისეთი დონის სასტუმრო, რომელიც მანამდე
არ ყოფილა და მომავალშიც ეგეთი არ იგეგმება ჯერჯერობით უახლოეს მომავალში ყოველ შემთხვევაში. დიდი მადლობა. ძალიან აქტიურად იყავით ინტერაქციაში ჩართული, როცა ცოტნე საუბრობდა. ანუ თქვენი პორტფელიდან, კი, თქვენი პორტფელიდან რომ რაც ბძანეთ 10 ფაქტიურად 13 ოპერირებს. 13 უკვე ოპერირებს და თამ შენებლობის სხვადასხვა სტადიაზე და დაწყების თქო, ფაიფლაინი კიდევ უფრო დიდია. მე გულისხმობ პროექტებს, რომელიც მოქმედია ამ შემთხვევაში, დასრულებული და მშენებარე ამ შემთხვევაში. თქვენი და თქვენი ჯგუფის დაკვირვებით, ყველა ეს 10-ვე თქვენს პორტფელში არსებული ვადებშიც უპრობლემოდ, ну ცხადია თავისი პლუს მინუსებით და ტექნოლოგიებისთვის დამახასიათებელი პრობლემებით, მაგრამ მიმდინარეობს წარმატებით. რა თქმა უნდა, არის გარკვეული რაღაც შეფერხებები. კომპლექსური მშენებლობა და ყოველთვის რაღაც საკითხი, რომელიც უნდა სწორი გადაწყვეტილებები მიიღოს როგორც ჩვენ, როგორც კომპანიამ, ასევე სხვა საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად, მაგრამ საბოლოო ჯამში დარწმუნებული ყველა ეს პროექტი, რომელზეც მუშაობთ, იქნება წარმატებული და საკმაოდ დიდ წყვილს შეიტანს კიდევ ერთხელ ჩვენი ენერგოდამოუკიდებლობისთვის. ამიტომ კი შეგვიძლია თქვა, რომ ეს პროექტი იქნება წარმატებული, თქვა რაღაც მომდენო რამოდენიმე წლის განმავლობაში. სინერგია, რაც საპარტნიორო ფონდთან შედგა მტკვარი ჰესთან დაკავშირებით, იძლევა იმის საშუალებას, რომ ეს თქვენი პარტნიორო მომავალშიც შესაძლოა ნებისმიერ საინტერესო პროექტზე. მე წარმატებებს გისურვებთ. სულ მალე საუბარს ცოტნე ებრალიძესთან და ირაკლი დიასამიძესთან ნახავთ BMG-ს ვებგვერდზე. ძალიან ბევრი სიახლე ითქვა ჩვენი სტუმრებისგან და დარწმუნებული ვარ სააგენტო თავად ძალიან ბევრ სიახლეს გააკეთებს, ძალიან ბევრ სიახლებს გაუკეთებს დისტრიბუციას. დიდიდან ამ შემთხვევაში უკვე ჩვენს ვებგვერდზე. ჩვენი ყურადღებაც არ მოაკლდება და რა თქმა უნდა, მუდმივად ყოველთვის საინტერესო არის იმ პროექტებზე საუბარი, რომელსაც ერთის მხრივ TBS-ის მხრიდან არის მხარდაჭერილი და ბევრი მიმართულებითი არიან ჩართულები და თანაინვესტირების ფონდისგანაც არ გვაკლია ხოლმე ამბები. მადლობა ამისათვის.